გამარჯობა, მე ვარ ელენე სალუქვაძე, 12 რაუნდის მწვრთნელი და ახლა გვაჩვენებს რა დევს კრივის მწვრთნელის ჩანთაში. დავიწყოთ პირველი. ეს არის ბინტები, რომელსაც ვიხვევთ ხელზე, ძალიან კარგი არის დრენაჟისთვის. როდესაც ოფლი გამოიყოფა, ასევე აფიქსირებს მაჯას, რის შედეგადაც ნაკლებად მივიღებთ ტრავმებს და ასევე აფიქსირებს თითის ფალანგებსაც და იცავს. ეს აუცილებელი ნივთია, რომელიც უნდა გქონდეთ, როცა კრივს ვარჯიშობთ. შემდეგი ჩემი ნივთი არის ხელთათმანები, რომელიც არის დამზადებული ნატურალური ტყავისგან და არის ჩვენი ბრენდირებული. აი, საკმაოდ კომფორტული. კრივის ვარჯიშის დროს დამეწმინეთ, რომ ეს აუცილებლად გჭირდება. კრივი არის საკმაოდ მაღალ ინტენსიური კარდიო დატვირთვა, სადაც არის ჩართული მთლიანი სხეული, მუშაობს კარგად ფეხები, მენჯები, მუშაობს ზედაკიდურები, კორპუსი მთლიანად, ხრები, მოკლედ რო ვთქვათ, არის სრული დატვირთვით მთლიანი სხეულის ვარჯიშები, სადაც ძალიან დინამიური, ძალიან საინტერესო კარდიო. შემდეგი არის ჩემი სამუშაო ნივთი. ეს არის თათები, ეგრეთ წოდებული თათები, როდესაც ინდივიდუალურად ემუშავები შენს მოსწავლეს და ასწავლი ამუშავებ უშუალოდ ტექნიკაზე და ზუსტ დარტყმებზე. აუცილებლად უნდა დაუკვირდეს მოსწავლე, რომელიც იწყებს ახლიდან კრივის სწავლას, არ იყოს დარტყმა ძალიან დიდი ამპლიტუდით, რაც გულისხმობს, რომ ძალიან დიდი დარტყმა შეიძლება მიაყენოს სახსარციანი და მიიღოს ტრავმა. ტრავმები თუმცა არ არის სამოყვარულო დონეზე ძალიან სერიოზული, მაინც უხერხული არის და თავი რომ დავიზღუოთ, აუცილებელია თავიდან დავიწყოთ პირველი ნაბიჯები მწვრთნელთან ერთად. და ეს აუცილებელი. და ჩემი ძალიან საყვარელი ნივთი არის ლახტი. კრივის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი კარდიო გახურება არის ხოლმე ლახტი, კლასიკური. ერთ-ერთ მოკრივეს ვერ ნახავთ, რომელიც კარგად არ დახტის ლახტზე. შემდეგი ნივთი აუცილებლად თუ ხართ კრივით დაკავებული და თან მუშაობთ წყვილებში, ანუ სპარინგო, აუცილებლად დაგჭირდებათ კაპი, უშუალოდ თქვენს ყბაზე მორგებული. ეს არის კბილის დამცავი, როცა დარტყმის დროს შესაძლოა დაზიანდეს პირის ღრუ ან კბილი და ეს ნივთი აუცილებლად გიცავთ ამისგან. სულ ეს იყო იმ ნივთების ჩამონათვალი, რაც აუცილებლად დაგჭირდებათ კრივის ვარჯიშისთვის. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, გამოიწერეთ არხი. საინტერესო კოლექცია ჰქონდა? შენ რა დაგაქვს დარბაზში? კომენტარებში გითხარი, ვის ჩანთაში ჩაიხედავდი. ჩვენ შევეცდები დავარწმუნოთ, რომ გვიჩვენოს. აბა, გამოიწერეთ ჩვენი არხი. მომავალ შეხვედრამდე.